ფონდი დააყადაღა, გგონია რომ ჩვენ გამოსავალს ვერ ვიპოვით და პატიმრებს ისე დავტოვებთ. ანუ ჩემი პასუხისმგებლობა, მე ჩემი როგორც მოქალაქის პასუხისმგებლობა, რომელიც საკუთარ თავზე ავიღე, იყო ის, რომ მანამდე ვიდრე ეს ადამიანები ციხეში არიან, მათი ბარათები იქნება შევსებული და მათი ოჯახის წევრების პრობლემები იქნება მოგვარებული. შესაბამისად, მე ამ პირობას, საჯაროდ დადებულ პირობას შევასრულებ ბოლომდე. არა, მანდ ერთი თემა პრობლემების მოგვარება, ეს ჩათლახი გოგო, ბოდიში არ უნდა მეთქვა, დიდი ბოდიში. ცუდი გოგოა. მაინც არ მიყვარს. შეცვალე კიდე ჩვენება, კარგი გოგოა. всё, მივედით დასკვნამდე. ვაფშე თქვი რომ ამ ფორად დავიდე თუ სამყაროში ნანუკა ჟორჟოლიანი. всё, ნანუკა, კარგი, აი მოიხადა შალვამ ბოდიში, всё, კარგი გოგოა. მაგრამ კარგმა გოგომ. იცი? რატო დაუყადაღეთ? ბიჭო, აი ვის ატყუებენ? პიჯაკების საქმეზე რო ვითომ პიჯაკების საქმე იყო. ბიჭო, დაუყადაღეს, იმიტომ რომ ახალისებდნენ დანაშაულისთვის. ერთია დაჭერილი კაცის ოჯახზე ზრუნვა და მეორეა რომ წაქეზება, რომ მიდი კაცო, დავაი. აგერ არის ფული. აგერ არის ფული და დაგაჯარიმებ და მე გადაგიხდი. არავის არ დაუყადაღებია, იმიტომ რომ პატიმარის ოჯახს ვიღაცა ეხმარება. დააყადაღეს, იმიტომ რომ სისხლის სამართლის დანაშაულში მონაწილეობდა ეს ფონდი. ეგ გეცით პასუხი.